ვიყავით მზად, ვიყავით მობილიზებულები და მივახცეთ სასრულ შედეგს. ერთ-ერთი ყველაზე კარგი და მაგარი ძიუდოისტია ლუკა და სასამაუნოა ჩემთვის რომ ეს ამ ბრძოლაში გამარჯვება მოვიპი, აქამდე ვიყავი ორი შეხვედრილი და ანამდე მან მომიგოდა. ახლა შევძელი და მე გავიმარჯვე. მე მზადდებოდი და მე გავიმარჯვე. ყველასთვის მნიშვნელოვანია ეს ტურნირი, თან ამ ხელა შეჯიბრი იყო ეს ევროპის ჩემპიონატი და არ ვიცი რა გახარებული ვარ ძალიან და ემოციებში ვარ კიდევ.